პატა ბურჭულაძის ფონდი იავნანა და ფონდი ივერიისა წარმოგიდგენთ 25 სექტემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განუმეორებელი საგალობლები და უფლის სადიდებელი ნაწარმოებები სოფლიო კლასიკიდან აქცია რომელიც ყველა ჩვენთაგანს გაერთიანებს ახალთას მთაზე თბილისში შენდება ივერიის ხალხის სავანე და ტაძარი ეს არის მეტად მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენს ისტორიაში 25 სექტემბერს ისტორიული მოვლენის დასაწყისი ეს იქნება უნიკალური შემთხვევა მსოფლიო ისტორიაში ყოველი ქართველი როცა შევა ამ ტაძარში შევა თავის აღშენებულ ტაძარში ტაძარი რომელიც ყველა ჩვენგანის ნებითა და თანაბარი მონაწილეობით აშენდება